Gia Jajanidze, რომელიც მე ვთვლი რომ ძაღ გევართ ერთმანეთს. Ძალიან ხშირად ჩვენ ეთერამდე მისი ეთერი იყო ხოლმე და მე ვცდილობდი რომ მისთვის მიმებაცა. Მოგესალმებით. ასე ამჟამად ყვითლებში. Იმედის გამარჯობა. წიწილივით ნაზი ფაფუკი და ნახე რა ფერი ჯუსი დაგიდეთ ასევე ყვითელი. შეგიხამეთ. ხო. შეგიხამეთ. Gia, თემა წენა, ნაწენი ვარ. Akamde ro ar qomos ulkhar chvento studiashi. Ai gagiara tsqeda. Gagiara, asad amaze visaubrot rogor sheizleba moveriot tsqenas. Bodishit, tvkat, analizit, ukan dabrunebit, arvisit tsqeni tu ragats modi reklamis shemde gavagzelot amaze saubari, kai? Kargi. Droebit. Show Dabruna Pinapirate, Chinese to Maria, Chinese colleague Gia Jajanidze, Saubrut Temazet, and at Skenabis Nair Sahel Bazeda, Mastan Gam Clavabis, Rai Meher, have the round the Kavak at Trotskan Gamiko. Irveli, Irveli, Itso de Trom, I am Tskenis, Tros Rots Adamian, Maspecial Urat, Tauge Mavat, Unebli, Gatskanina, Irveli Ratsari, Sotashori than Davids, Giwardes, Tavi, Shedi. I that's my mustache, Bausho Bashiro. Shen it have Giwardes than Ucha and Epshentos. Rogorski, Shen me Matskanin, the Davids, Amtskenas, Amdros, Zalian Sudi Energia. Vibrips. The Akedan Gamum Dinare, Maximal Ratunda Etsado, Rom Gaugo Imadamia, Sotati Utsnauria. Gaugo Ratogaget. Rato gageta, იყავი თუ არა ობიექტი, იყავი თუ არა მიზეზი. Და აი აქედან გამომდინარე. Ახალი ამბავია, მე როგორ მეწყინა და რა მეწყინა. Აბა დავიწყეთ. Სიმართლეს ამბობ თუ იგონი? Არა, არა, ნუ მიხვდები და ფაქტებიანი. Ასე და გვარებს არასახელებს. Არა, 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 სახელებს გვარებს. მაგრამ კოლმეურების თავმჯდომარეზე ლაბარ. Დამთავრდა ნოდარ მელაძის გადაცემა, ის ჩვენი გადაცემა. Აჰა. გადაცემა ოყნები. Პოლტერგეისტები. Აჰა. Არ იცით რა ამბავი ატყდა Facebook-ზე, შექმნა ვიღაცამ რაღაც ბლოგი და ატვირთა ჩემი ფოტოები და მლანძღავს მიწასთან მასწავლა. Ristis, ეხლა მოდი კითხვა მაქვს. Აი, მაინდერა. Შენი ვიზუალის გამო, იმიტომ რომ მოხატული ქონდა თავი თუ შენი? ვიზუალის გამო, ეს არის უნიჭო. Ან მე მერჩის მარტო გადაცემაზე არაფერი, აი მე მერჩის. Პერსონალურად გია ჯაჯანიძე. Რა უნდა ამ ადამიანს და რით აღარ ჩამოვიდა ეთერიდან და რაღაცა, ის ორი დღე და ღამე მიდის საშინელება. Შენ ამას კითხულობ? Არა, მირეკავე. გეუბნები. Იქ ატყდა ერთი ამბავი, ვიღაცა იმასე ემხრობა ვიღაცა, ნუ რაღაცა. Რა, რა ქცხდება ხოლმე? Მერე, მერე. Და პირველი რაც გავიფიქრე იყო ის რომ მე მას მივეცი მიზეზი. Ну მოვიხატე ის თავი, მაგრამ თან ფიქრობ, რომ მიზეზი კი მივეცი ამის ალაპარაკო, მაგრამ ეს თავი ხომ მოვიხატე. Ну ვიღაცას მოეწონა ტელევიზია ვიზუალირია, ვერ მიხვდნენ და ვერ გაიგეს ეს რომ რაღაცა ესთეტური, არა ესთეტური. Ცოტა იუმორით შეიტანე ამ ყველაფერში თემაშიც, ხო? Да, ну, ერთი სიტყვით ეს ადამიანი თან მე ვფიქრობ, რომ ეს სერიოზული ადამიანია. Თქვენ ყველა იცნოთ ამ ადამიანს? ვიცნობ. კი. მართლა ნიჭიერი ადამიანია. Თან კარგად იცნობთ. Და ვფიქრობ, ოღონდ არის ისეთი გაბოროტებული მერჩის, ოღონდ მე გამარჯობა არ მითქვამს ამ ადამიანისთვის. Ar vits nani dagulebit nakhe Facebook-shi nakhe vinari. Tu is nicheri adamiani martsa chen ambop amas, kho? Tu is realizebuli adamiania. Rato glanzqavs, ra sheidzeba mizezi ipos. Kargi, es adamiani ari realizebuli, nicheri mkhatoaria, svatashori zalia. Kho, kargi nakhatebi ak. Ak kide meore profesia, magram ra aris itsi? Man არ იცის რომ რეალიზებულია. Სხვა თქმა უნდა არსებობს კიდე ეს. Ანუ ესე და ეს რამდენი არის? მაყოფილი არ არის იმით, რასაც მიაღწია, ამას არ აღნიშნავს. Ხო, მაგრამ იცი რა არის? Საერთოდ ხო იცი თუ ბედნიერი არ იქნები თუ არ გძნობს რომ ბედნიერი. Რაც არ უნდა ბედნიერი. Თან ყველაზე უცნაური და ამ როგორ დამთავრდა ეს ყველაფერი ამას გეტყვით. Რა თქმა უნდა მეწყინა დავით ანჯე
ვინერვიულე და რა ქვია მაგ საიტს თუ რაღაც ეხან ანიკობინდა ბლოგი შექმნაო და რა ვიცი ხდებო მერე ყველა ძალიან კიდე განოა ეს სივრცე და ვერ ვიფიქრე არა არა მართლა მართლა ჯაჯანას ლანძღვა მერე მერე და მეუბნებიან რომ ესეთ რაღაცას ნუ აქცევ ყურადღებას და შენ ხორა კაცო ადამიანი ვარ ერთხელ ერთი ადამიანი მეუბნება შენო ფსიქოლოგი ხარ როგორ აღელდიო და მე ვთქარ მე ჯერ ადამიანი ვარ მე ვარ ფსიქოლოგი ერთი სიტყვით აი ესეთი რაღაცა დატანჯული რაღაცა წავედი ბაზრობაზე ფანქრები უნდა ვიყიდო ასე ისე მოსახადა თავის ვიყიდე ფანქრები ვიყიდე ფანქრები გამოვდივარ და უცბად რა ხდება იცით ვიღაც კაცი გამოვარ და ბუწიკიდან ყვირის ღრიალებს გამოეკიდა ვიღაც ხალი არა ატყდა ამბავი ეს მთელი ბაზრობის ხალხი ვერ ხვდები რა ხდება და რა ხდება ჩვენმა ქართულმა გაიმარჯვა შავდა თუ აშულმა და 21 წლის უგრელი კაცი და არის იმხელა ამბავი აი ეს ხა და ვიფიქრე ღმერთო ჩემო ჩაჭანიძეს ლანძღავს ვიღაცა ტიპი როგორ შეიძლება ამაზე გაბრაზდიან და აი ესე როგორი გალაღებული წამოვედი ანუ გია ესე რაღაცა ყველასაც თავის რა ქვია როგორც მეუბნები ეხლა რჩევათ უნდა მივიღოთ ეს რომ ყოველთვის რაღაცა უნდა მოხდეს რომ საპასუხოდ შენი თავი დააფასო და მიხერო გაიხედე გვერდით აუცილებლად ხდება რაღაცა იცი ფოტო შორის ძალიან თერაპიული ერთი რაღაცა ნაწყენი ვიყავი არამოდენიმე დღის წინ და წავიკითხე სწორედ ვოიაჯერზე ვსაუბროდით კოსმოსში რომ გაიგზავნა 78 წელს არა მარტო ქართული სიმღერები იმდენი რამე გაიგზავნა ეს რაღაცა და მათ შორის იყო ეს 55 მისალმება 55 ენაზე ნუ სვაჰილზე იქ რაღაცა ძალიან განსაკუთრებულ ენებზე და რას წერენ ესენი როგორ მიესალმებიან დედამიწის მაცხოვრებლების სხვა პლანეტის ადამიანს ამას რო წაიკითხავ ეს ისეთი თერაპია რომ რომელ წენაზეა საერთოდ საუბარი გვავიზდება ჩვენთან ძალიან პატარა ერთ პატარა დედამიწაზე ვცხოვრობთ ერთმანეთს არ უნდა ვაწყენ ხომ არა ია ეს გახსენდება მე უნდა პიდაპირ ფაქტში ინახულმუდა მე გარგე მახსოვრება მე აწი სულ მე მახსოვრე ნახო ერთი რაღაცა მოხდეს და სულ მე მახსოვრე კარგი კარგი და სხვათაშორის სხვათაშორის ერთი რამეა აი მართლა ყველა ადამიანმა აი თუ მე შენ მაწყენინებ აუცილებლად უნდა ეძებო რატომ და თუ ხვდები რომ აი ესე უმიზეზო შენიცი რომ ერთხელ ძალიან მაწყენინე ვიცი და როგორ ვიტანჯებოდი და რამდენჯერ მოგიხადებოდი ანუ ვინ უფრო იტანჯებოდა ხო აი ეს არის ძალიან საინტერესო შენ აწყენინე ადამიანი რა გრძნობა ძალიან ვიტანჯებოდი რა გასაერთო ხაწყენინებოდი შეეწყო არა ჯაჯანა მაშინ იყო ახლა დამწყები ჟურნალისტი და გადაწყვიტა იაფარულავაზე გაეკეთებინა პიარი გააკეთა ჩემთან ინტერვიუ მაშინდელ კაკადუში და საკმაოდ ესეთი ძალიან ესეთი უხეში სათაური გამოიტანა ძალიან უხეში იყო რაღაცა გააკეთე დოტუშკა ყველაფერი ძი გიждები რა გიждები ძალიან აი ხო ხედავ რა განეიტრალდა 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 რა ხარ უკვე თქვით აი ეს საქვეყნოდ რამდენი ხალხი გვისმენს ახლა აი ხლა ერთ რამეს გეტყვით ნახეთ მე გავაკეთე ეს სტატია რა იყო მიზეზი დავიწყოთ ნაბიჯ-ნაბიჯ მივყვეთ რატო გააკეთეთ ცუდი სტატია არა ცუდი სტატია კი არისო გეტყვით მე მქონდა ესეთი რუბრიკა ტაბლოიდი თემა სხვათაშორის არ იყო ეს ტაბუ ტაბლოიდი არ იყო მაგ პერიოდში და დავიწყე ინტერვიუ ტაბლოიდურ თემაზე ვინ მინდა მომადგა მე და ერთ მშვენიერ დღეს მივადექი და ნუ დავიწყეთ საუბარი რაღაცა ნუ ვისაუბრა არაფერი ჩვეულებრივად დავბეჭდე ნუ გამოვიტანე რა თქმა უნდა სკანდალური სათაური და რა იყო სათაური თუ შეიძლება? ვერ ვიტყვი ცუდი სიტყვა. ასეთი მოჩა გაზეთმა დაბეჭდა და ჩვენ როგორ ვერ ვიტყვი? რაღაცა ჩემი თუ გამოჩდება რაღაცა, ხო? ხო, ნუ მე რაღაცა ესე. ხო. ნუ ჯაჯანიძეს პირველი ესეთი გასროლა იყო შენ. და კიდე სხვაც იყო. და მოხდა. სხვაც იყო, აფრაზა იყო. 20 ესეთი ინტერვიუ სხვათაშორის დღემდე. აი იმ 20 ადამიანს. აი არ იცი ეხლა ვეთქვი ჩემთან დამოკიდებულებაში მე რო შენ გხვდები
ای پیروزی شهود را آری تو آره ایسرم می بار شد صبح اگر آری این خودی پریودی مگر مگر آری گانه ایترال دایتی آری ایتی تو رگور بیت انجا بود یه اتی ایت خواه مگ شن تر ای رو تصد شن رقصه تو رقصه ایستویس کرده با داگه تب گامو گاک رقصه چوتا ایسه تی سکاب رزولی تکستی گاره تخو دیگه چم شن شن سخه پرو ایگی بگ داگه توس هرگز ایگی بگ اگی توس هرگز قیده با گوه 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 და სხვებსაც ნუ აი აი შენი გაგი მარჯოს და სალამ მოიწეს როგორ მოერია არა ბატონო მე მაინტერესებს წლების განმავლობაში რო იტანჯებოდა როგორ ერეოდა აი ტანჯოს როგორ ერეოდი აი ამ ტანჯოს ეს არის შიდა სამზარეულო მაგას როგორ გეტყვი არა ეგ მაინტერესებს ყოველთვის ერთ იგივეა თუ რაღაცა ის არის იცი რა არის მე გეტყვი მე დარწმუნებული ვიყავი ჩავარდებოდა მომენტი და მე ბოდიშის მოხდა ესე არ ვიცი ბოდიში არა Арасо дезарбит. Тумцага хшо შეიძლება რომ მიხვიდე ადამიანთან და ბოდიში უბრალოდ. ჩემი როგორ არ შეიძლება? ჩემი საქციელით ყოველთვის იაგრძნობდა რომ მე აი რაღაცა ანუ ეს იყო შენი განკურნების ერთ-ერთი საშუალება რომ შენიყავი. აი, კაი, კაი, აღარ უნდა მეტი პიარი ამ კაცზე. პიარზე არ არის. ხო. ერთი რამე. შენი წინასწარმეტყველება გააკეთე რაც მითხარ თუ რა, აი მეწყინება თუ არ გამოვა. ერთი რამე მიდეგიხრა, სხვათაშორის ადამიანებს რატო წყინთ უფრო მეტად? აი მე მაგალითად ბავშვობიდან დღემდე, დღემდე არა უკვე შევეგუე, რა მქონდა ერთადერთი ოცნება. რა. ყვარებოდი ყველას. ეს კომპლექსი ხო არ არის? შენ ოქროს თუმნიანი კი არა ხარ რა ყველას? არა, არა, გიძდა. ეგრეგი არა. და აი ამის გამო და მე მივხვდი რომ არ შეიძლება. არ შეიძლება. შეიძლება საერთოდ არც გიცნობს. მინდოდა, რატო არ მინდა? აი მინდოდა ყველას არ გამოვა. რაღაცა გარკვეული პერიოდის შემდეგ მივხვდი რო არ შეიძლება ყო და შეიძლება ძულდე. არ გიცნობს და ძულდე. მარა სიყვარულიდან ძულამდე ერთი ნაბიჯიაო ამბობენ. ასე რომ საერთოდ ერთი რამეა მე ძალიან ამ ბოლო დროს ცოტა როგორ მიმყავს ხოლმე იცი დიალოგი. მინდა რომ ადამიანებს ცოტა შეეშინდეთ მაინც. რისი შეეშინდეთ კაცო? ა გეტყვი. აი როცა შენ აწყენდებ მეორე ადამიანს და გულს ატკენ. დიახ, ხო. თუ შენ გეცოდინება რომ ამის გამო შენ აუცილებლად სამაგიეროს მიიღებ და რამდენჯერ შეფხვედრი ეგეთი რამე? გაათმაგებულად ეთკინება მერე მას. კი. უკვე აღარ დააშავებ. აქედან გამომდინარე თუ ჩვენ შეგვეშინდება და ვიქნებით ფრთხილად უკვე. არა, ყველა ვიცით საყვარელო რომ მაგე, მაგრამ მაინც ვაკეთებთ ეგეთ რაღაცებს, იმიტომ რომ აღა თემ თვალ წინ მოხდა მაგალითად რომ ადამიანმა საშინელო ცუდი საქციელი ჩაედინა, ძიმე თავად არის. მაგრამ არაფერი არ ხო მაგრამ დოდიშკა ეს არ არის ვერ ხვდება ხო მაგრამ ეს ხო შენს გამო არ არის ის ავად ის ადამიანი გამო არ არის სხვათაშორის უნდა გითხრა კიდევ ერთხელ რომ ყოველთვის ყველაზე მეტად ბრაზო პროცესად სხვის მიმართ ჩემ გვერდით ხდება მოქმედება და სხვის მიმართ ხდება ძალიან ძული საქცე ხო მაგრამ ეგ კიდე უფრო რა მაინტერესებს გოდიში ხდი რა შენ გააკეთე საყვარელო ეს აი ეს შეხედე იმით რომ მე კაცო ვიფიქრე ერთი ძალიან დიდია და ვიფიქრე ხო არ გაეხათქო და არა შეიძლება სიგარეტი დამოწვა. აი, გემორე ფასხული და შეახებინე მე. არა, არა, ეს არა, ესე იყიდა, მაგრამ მე თვითონ დაჭრა. აი, ესე მოკეცა. ხა. აი, ესე და მე მაკრატლი წკაპ-წკაპ წააჭრი წოეს. აი, მე რამდენი უნდა წააჭრა ესე რამე. ძალიან თელიღამე. ძალიან თელიღამე იყდა. თელიღამე, ესე იგი, სუ თელიღამე ფიქრობ, რომ დილით როგორი იმიჯი წარდგება მაგრამ შეიძლება თელი აღიშნება ახალია. არა, არა, ეს არის თქვენი ეთერისთვის. აი, სპეციალურად. სადიყით, აი ეს ყვითელი ზედა და ეს ყვითელი შარვალი. ეს ყვითელი შარვალი ვიყიდე თბილისში, ეს ვიყიდე ირანში. და თქვენ როგორ შევხვამ ერთი ფონალობა? არა, ეს შეღებილია სადღაცა იქ. არა, ნუ შეგეთარღება. შეკეთებელი ქარხნის სადღაც იმაში რა ქვია. ეი, წავიდე. მეცი რომ მეწვანე. რამ წარე ენა აქ ესე რა დრო შეღე რა სადღა არის აღება. იცი რა შეჭirdება. იმიტომ შე რო თქვი რომ თელი ბავშვობა მინდა რომ ხალხს ყარებოდიო და შე ხანდახან მე რას დავაკვირდი ზღაპრის პერსონაჟს თამაშობ ხანდახან და ზღაპრის პერსონაჟი კეთილი ყოველს უყვარს რა თქმა უნდა აი მართლა სერიოზულად ხო და შენ თელი დღეს უმას ვიკო აი როგორი გამოვიდა როგორი ზღაპრის პერსონაჟს დავებს გასო და ეგეთები მაინც ყოველს უყვარს ზღაპრული პერსონაჟი გაიხარე ჩემო აი რა ხო მაგრამ ერთ რამას გეტყვი რომ ეხა ძალიან ბევრი ადამიანი ხსენს და მე გეტყვი რომ 100% ყველა გაგებს უყვარხარ და გულწრფელობაში ეჭვი არეპარება არავის მინდა რომ გაგახარო გაგახარე გაიხარე დიდი მადლობა აი კიდე ერთი რამე მინდა გითხრათ მე მგონი ძალიან მალე
მეორე ოლიმპიური ოქროს ბედლის მფლობელები გავხდებით. Ანუ აი ამ წუთას ჩვენი ქართველი იბრძვის და რომელი ლიპარტელიანი ხო? ლიპარტელიანი. აა, ვალენ. ყველა დაიჭინეთ ცერები აი ეს. შეხვეწები, ჯაჯანი. არ ვიცი. როდის გავიგე? რომ ამ დროს აქციოს. და პირველი რეკლამის შემდეგ გავიგებ. სროლაში იყო, სროლაში იყო. ყველაფერს გავიგებ ძალიან მალე. რეკლამის შემდეგ კიდევ ერთი ადამიანი შემოგვერთება ნინო ლეჟავ, მაგრამ კიდე ერთი ფრაზი დავასრულებ გადაცემას. არ მოექცე სხვას იცე, როგორც არ გინდა რომ შენ მოგეკი. რა შემთხვევაში არც ხა იქნება ნაწყენი და არ ჩენ. რეკლამის შემდეგ ნინო ლეჟავა შემოგვერთება დროებით. აპატია და გაპატიებაო. და ბრუნდა პირდაპირ ეს და მოდი ლიპარტელიანს მიულოცოთ ჩვენს თამამეულეს. მან ერთი ნაბიჯი გადადგა მედლისკენ სლაში, ხო, ასე რომ შეიძლება კიდევ ერთი. აბა ჰე, მეტმა ხნას რეკლამის დროს მოხდა ეს. მოდი გავაგრძელოთ საუბარი წყენაზე და წყენასთან გამკლავების საშუალებებზე. კიდევ ერთი სტუმარი შემოგვერთდება, არაჩვეულებრივი ქალბატონი, 4 შვილის დედა, ნინო ლეჟავა, რომელიც ასე მგონია ორგანიზმზეა. ნაწყენი, იმიტომ რომ მან მილები გადაიკეტა და მაინც დაფეხმძიმდა და მეოთხებავს ხუმრობით არ გელოდის ეძახიან. შემოდი. არ გეწყინა ახლა რომ მოვყევი შენ ისტორია. გამარჯობა. არა, არა. არ გელოდი როგორ არის? გადასარევა. ნუ ძალიან კარგია, მაგას ველი ყვითელი როგორ გიხდება და მე როგორ გიხდები ახლა შავი. წითელი გვინდა კიდე MMD-ში შოკოლადი. აჰა, ეს დაიდე გვერდში, დაიდე კინეთელი ჯუსის წვენი ჩვენი არაჩვეულებრივი. აჰა. შეიძლება თქვი ბალანსია. აი, ასე ჩვენი. მოდი, წენა. უნებლიე წენა. მოყენებული წენა და აქედან გამოსვლის საშუალებები. ან ყველაზე მეტად რა დაგამახსოვრდა შენ ცხოვრების განმავლობაში? ეც დრა სულ ვცდილობ რომ თავში მახსოვს ერთია, მაგრამ სულ ვცდილობ რომ გულში არ მქონდეს. იმიტომ რომ ეს უკვე მე ბოღმაში გადადის და ბოღმამალი აბერებს, ასიებს და ხეთქს. შენ შეიძლება გავხთარი ხარო ბოღმის დაკამალია. არა, დაკამალი. არა, ხანდახან ისედაც ხდება რომ გახტები ხოლმე ბოღმის დაკამალია. ვცდილობ რომ არ დავიტოვა, მაგრამ ხდება რაღაცები რაც უბრალოდ გახსოვს და რო გახსენდება ის. რა არის ეს ასე? აი ძალიან გული დამწყდა უფრო. თქვათ, აი გია მიცის, მის ეთერში ვიყავი ზუსტად ზესუმზირაში, როცა мама ახალი გარდაცვლილი იყო და ეს გამოუცხადებლობა და დღემდე რო ხალხმა არ იცის, აღმოჩნდა გერო იამას არ იცის. მე არ ვიცოდი. ხო, აი წელიწადი და რაღაც თვეები გავიდა და ეგრესა წედა და ტკივილი ეთხა ერთმანეთს ძალიან მაგარი წედა. იცი, ხო, აი მეწინა ის რომ გია კიდევ ერთხელ დაამტკიცა რომ ამ ცხოვრებაში არაფერი არ ფასდება. თუ ბედი არა, აი ესეთი ნათქვა. ეგეც არის ფოტოშოპი. აი ის რომ ასრულდა ძალიან მეწყინა რომ მინდოდა რომ მტყვანი ყოფილიყო. ხო ხდება აი რომ გარდაიცვალა, მინდოდა რომ იმ მომენტში მტყვანი ყოფილიყო და შემცდარიყო და დაფასებულიყო სხვანაირად და გული დამწყდა იმაზე და მეწყინა ზუსტად რომ მაშინ როცა რუსებს ლანძღავენ რუსეთის არხზე მთელი კვირა გლოვა გამოაცხადეს და უშვებდნენ მოსფილმის და ოდესის კინოსტუდიის მიერ გადაღებულ მის ფილმებს. აი არ ვიცი, მეც მითხრეს, ან კულტურაზე, ან ტელევიზიაზე ალბათ, ნუ სადაც კინოებს უშვებო. მითხრეს, შენ თვალთ არ გინახავს. მე არ ამ ხომაში არ ყავ და ეს ხა როგორ არ ვიყო მადლობელი და როგორ არ ვთქვა რომ ზუსტადაც ის არის რომ ეს პოლიტიკა იმდენად ბინძური რამეა რომ ჩეულებრივ ხალხის მეგობრობას ვერაფერს ვერ უსავს, ვერ მოერევა. ხო, ნუ არის სხვა სიყვარული, სხვა დამოკიდებულება, რომელიც არის და ყოველთვის. ნანიკო, აი მე ცუდად მახსოვს ჩეხოსლოვაკიაში თუ პოლონეთში, აი მაპატიეთ რომ ვერ ვიხსენებ. არსებობს დღემდე შემორჩენილი ტომი, სადაც ჩვენ რო გამარჯობა გვაქვს, ეუნებიან, გადაკოცნიან, გახსოვდეს მოკვდები. ფანტასტიური რამეა, ჯამი. მომენტო მორე. ან გვარი რაღაცა, ნუ ვიცი რომ ეს არის, გახსოვდეს მოკვდები. ეს რომ სულ გახსოვდეს, რომ ამ ცხოვრებაში ერთი წამი ხარ და არა, რატო უნდა გაწყენინო, რატო უნდა მაწყენინო? ნუ გურჯიევის მეოთხე გზად და ბოლომდე ამაზე შექმნილი რომ შენ ყოველთვის, ანუ აკეთე ისეთ თქოს, რომ ისე აღარ იქნება ცხოვრება. შეიძლება ამან უფრო გაგაბოროტო, ზოგიერთი უფრო გააბოროტო. შეიძლება. არა, ოღონ ცოტა ბოროტდება, ცოტა. ცოტა კერე, მაგრამ იცი რა, ცოტა არ არის ცოტა. ხო. საერთოდ ცოტა არ არის ცოტა. აი ხუთი კაციდან თუ ერთიც გაბოროტო და უკვე ცუდია ძალიან თებერაში. ხო, ეს ერთი გაბოროტეს რა მოხდება 100 ბოროტს ერთი ბოროტი არ ჯობს. ფოთაში რა სამბოროტი ხო გია. ამას გეტყვით, მე გავაკეთე ესეთი აქცია, პროექტი იყო ესეთი, გიყვარდეს სიცოცხლე, გახსოვდეს სიკვდილი და კუბებში რომ ჩააწვინა ხალხი. ეს იყო ლევან ტუღუში, კინორეჟისორი, ფოტოგრაფი. გავაკეთეთ და კუბოში იწვნენ ნახსოვს ფოტოსეს. რა ესა, რაფასიანი კუბოები იყო, ძვირფასები თუ ისეთი? ა, ნორმალური, ნორმალური. გეტყვით ერთ რამს. გაქირავებით იქნება. გაქირავები? ნამდვილი, ნამდვილი. აი, ყიდე და სახში გიდებ ხოლმე. გეტყვით ერთ რამს. აი
ძალიან უცნაური დამოკიდებულება ჰქონდათ ყველა იმ ადამიანს, ვინც გადადგა ფეხში და ჩაწვა და ერთი რამე მინდა გითხრათ. არ დაიჯერებთ, არ დაიჯერებთ. ძალიან ბევრს ძალიან ეშინო და დაძაბული იყო. ყველა ის ადამიანი გახდა სხვანაირი. შეიცვალა, ხო არ ჩავწოთ ცოტა ხანი თერაპიის? არა, არა, მართლა გეუბნებით, იმიტომ რომ ისეთი საშინელი შეგრძნება. ყველაზე ძალიან რომელს მოუხდა? მე. ხო, მაგრამ თუმცა ძველი გალური ანდაზა გვამოვს, სანამ ცოცხალი ხარ, არ გაბედო სიკვდილი. ასე რომ სიკვდილზე ფიქრი, ეს არ არის კარგი და ჯამთელი ამბავი. იფიქრე სიკვდილზე კი არა, აქ არის რაზე ლაპარაკი, რომ დროებით ხარ, შეიძლება იყავი რა. ეხა სიცოცხლეში მაწყენინებენ არის ჩვენი თემა, რომ სიცოცხლეში გვაწყენებენ და ეხა ჩვენამდე ვლაპარაკობ და თქვენ თვითონ ბატონებო და ქალბატონო, თქვენ თვითონ თუ გიწყენინებიათ იმესთვის. Ну, 38 წელი ვერ იცხოვრებ ისე, რომ ვინმეს არ აწყენინო და სხვათა შორის რაღაცა სიტუაცია რო ხდება, ძალიან ბევრ კითხვას უსვამ ჩემ თავს, რომ მე ვარ თუ არა დამნაშავე იმ წყენაში. Თუ ყველა კითხვაზე გავეცი პასუხი და აღმოვაჩინე, რომ მართლა არაფერ შუაში არა ვარ, თუ გინდა მე მაპატიე ვეტყვი, თუ არ მინდა რომ ურთიერთობა და შეერგოს, ჩემ მე არაფერი არ მაკლდება იმით. ის აუცილებლად თავის გულში მაინც მიხვდება და დაფიქრდება. არ მიიღის ამ ცხოვრებაში ბევრი ადამიანების დაკარგვა და ბევრ ამეს ვატარებ ხოლმე. მაგრამ ხო ყოფილა მაინც შემთხვევა ნინო, რომ მართლა გიწყენინებ. თავისთავად და პირველ რიგში ყველაზე მეტად მტკივნეული ხო არის შვილისგან, მერე მეუღლისგან, მერე მშობლებისგან და ანალოგიურად მე შეიძლება და ხა ცხოვრებაა და ყველაზე მეტად იმას ვაწყენინებ, ვინცა ყველაზე ახლოს არის ჩვენთან, ეს ცნობილი ამბავია. მაგრამ რა გასწავლათ რამე ამან, რომ არ უნდა ატკინო, აი თავი შეკავება არ გასწავლათ, რომ რა შეიძლება თავის თავად. აბა იმაზე ფიქრობ მერე, რომ იმ შეცდომების წინ აღარ გადააბიჯო შენ თავს და მაგრამ ისეთი არ მომხდარა, რომ ეხა თუ იმას არ ჩავთვლით, რომ ვისაც ვუყვარდი მე ვერ ვუპასუხე, ძალიან ბედი ყველა ეს ყველა ცხოვრების გზაზე. ხო, ეხა ერთი ისეთი წენა გამახსენ და ჩემი ცხოვრებიდან, ეხა ნუ ბევრმა მაწყენინა და ეხა ჩემი თელი ისტორიები უკვე ტომები იწერება ამის შესახებ, მაგრამ მახსოვს ბატონმა მიშა თუვანიშვილმა რომ გამაგდო თეატრიდან. ა შენ ძალიან მეწყინა. რამდენი ხანი ატარებდი გულში ამ წენას და თავში? იცი რა არის, 1-2-3 წელი უბრალოდ მივხვდი რომ დაუმსახურებელია. პრობლად გამოგდნენ დრო იმ პერიოდში მე ლენ ფილმში მიიღებდნენ და წავედი საზღვარგარეთ გადაღებებზე. კინო არ უყვარდა. კინო არ უყვარდა და რომ მივედი თეატრში რაღაც თელი დასი დამახვედრა და ესეთი პატარა ესეთი სასამართლოსავით მომიწყო და ანუ მისი უსაყვარლესი მოწაფე ვიყავი მთავარი როლი მომცა ორი სპექტაკლში და ნუ ვერ მომახერხე რეპეტიციებზე სერვლი მის გამო რომ გავფრინდი ამ გადაღებებზე და კარგ ფილმშიც გადამიღე სიგძალიან და მითხარო შენ აღარა გაქვს აქ ადგილი და წადით. მაგრამ მე რე ამერიკაში წავედი და იქიდან ძალიან თბილი წერილი გამოუგზავნე და პირიქით აქეთ ოდიში მოუხადე, მაგრამ ეს იყო ძალიან დიდი ტკენა. შეიძლება სხვადასხვა ამის გამო არის მასმენეს სცენაზე მე ფეხი არ დამ. აი სხვადასხვა ეხა პატარა მაგალითს მო დიდი ბოდიში რომ არ გაბალ არ გალაპარაკებთ. ხო, ნიკა წულუკიძე რომელიც აბარებდა სამსახიობოზე, ნუ ყველა ვიცი რომ ნიკოლა წულუკიძე, იქ ერთ-ერთმა რეჟისორმა მოთხარა რომ შენო შვილო, მსახიობად არ გავარ. მსახიობი შენგანო არასოდეს არ დადგებაო. ნიკამ ყველაფერი გააკეთა იმისთვის, სანამ სერიალში არ ვიხილეთ ის მსახიობის ამპლუაში. და მან თქვა რომ ეხლა მომეშოვა მე ამდენ წლის განმავლობაში ხინჯი მქონდა და კომპლექს და ეხლა ყოველდღეო ტელევიზორიდან აი კაც უთკისებო რომ ჩემგან ყველაფერი დადგება. დაწერე პიესა, დადგი და მთავარ როლში მათამაშე. ნინო, ნინო, ძალიან მაინტერესებს აი თეატრში წენები როგორ იხარშება. აი მანდღა როგორ იხარშება და მე რამე შაკლაპა როგორია. აი ძალიან გამარჯვებული ვარ, იმიტომ რომ მე უფროსობასთან არასოდეს არ მაქვს კონფლიქტი. საერთოდ უკონფლიქტო ადამიანი ვარ. არ არის აუცილებელი კოლეგები ვღავსოთ. კი, თავისთავად ყველა გამოგიწეს. როგორც კი იმას ხედავ რომ იწევენ, აი ქვარ გადაბადრული და ვარდივით ვიფუჩქნები რომ ვერ მაწყინინებ და ვერ გაც. არა, ვერ გამომიწევს. ანუ რატომ რა რა თავისთავად პირიქით შენ იქით უნდა ეფერო, იქით უნდა თუ გაქვს მაგისერო. რა მაგაზია ლაპარაკი. მოკლედ ჩვენ გვინდა ამდგან სერიოზული ტიპები ჩვენ რო ვიცით. ხო, მე უნდა ჩავიწერო. მაგრამ ინტერესებს თქვენ სამ წამყვანს. თუ წინ ხოლმე ერთმანეთს. კი, რამდენიც გინდა, რა ასლაპარაკობ, რა. და მიხვება, მიხვება. კოლეგისგანაც ყველაზე ახალგაზრდა მეგობრისგან, იცი როგორ წენაც. სახში რომ სამსახური წავიღო, დავიღუპე კაცო.
Abdeki, Tavila Paraka, Samive, Samive, Soli, Tavia, Chemi, Shilabit, Eltak, Horobit, Mukian. Tauchi, that but Soleps, my dear, subscribe. Caluriego, my sister Gajirova, Nanico, Radro, Sukabur, is in a gateway. The Shigan, Gadanat, celebrity, I would dress her to my daughter. Well, as a Dutchman, Katechi Leja, as a Vizekiga. Ერთი უცნაური რა უნდა გითხრათ იცი თავარი არის აუხსნა ადამიანს რო საქმის კურსში ჩააყენო საქმის კურსში ადამი და მე ვარ ბედნიერი ადამიანი რო ყველამ გაიგო რასაც მეუბნებოდი კარგია რომ ისინც გამგებიანები შეხვდა კაცო შენ სხვანაირად აკეთებ ის სხვანაირად შენი იარაღი ამწუთა შენი საქმეა და ფიქრი იმ როლზე და პერსონაჟზე შენ თუ უკეთ გამოგივიდა და ის რო დაიბოღმება და ეწყინება აი რა შუაში ხარ ხა შენ მითხარი ხო ყოფილა ესე შემიძლია არა არა რეგარ შური ეს იყო ეგოსამბავი ხო და როურის რაიმე არა შენ მე იმიტომ კი არ გითხარი რომ შენ ციყავი ამ როლზე რომ მე შენ ცუდი გამოსულიყავ აი მან დახსნა არ ზღერ მაგრამ ერთ ვიტყვი ხმამაღლა არანაირი საქმე არანაირი როლი ურთიერთობებზე წინ არ არსებობს ხალხნო და ერთმანეს უნდა ვეფეროთ რა შეიძლება ვეფერო შევდივართ მაშინ თეორიაში კიდევ ერთხო ხუთოსნები ვარ ყველა მაგრამ პრაქტიკაში მოდი ბოდიშის მოხდით ეს არ გამოგდის არ გამოგდის მაგრამ ძალიან როცა ცდილობ ჩემთვის პლუსია და მიხარია რომ ვცდილობ ახლა ორივე სტენდა გაზეთში შეკეთე აკეთებდი 20 წლის სტუდენტი ვიყავი ხო ამდენს ფიქრობდი აი ასეთ დელიკატურ თემებზე რომ მე მინდა რომ ვაწყენინო მეტრო მე იმაზე ფიქრობდი რომ კარგად ამემთავრებინა და იმისთვის რო აღარ რჩებოდა გასაგები შენ გია წლების წინ ასე ფიქრობდი ამ თემაზე არა არა არ ფიქრობდი ასე მე აუცილებლად უნდა ვთქვა აი რა ის მქონდა იცი ჩამოვედი და აი ყველაფერს ისე უნდა დაგეპყრო. უნდა დამეპყრო. ყველაფერს ვაკეთებდი, ვისმენდი, თან და ვიმახსოვრებდი. ვიმახსოვრებდი. თან იცი რა არის, მსმენელი აკდა ყველას. და მე ვისმენდი. და ესე უყვარდებოდი ხალხს ურთიერთობა ჰქონდათ რა. აი პირველი ამბავი რომ მომიტანეს, რომ შენზე ამბობენ რომ კალოშებით ჩამოვიდე. ვაი მე სად იყიდება მეთქი კალოშები? გავიქეთ, ის კი არა რომ რატო თქვენს მართლა, ნუ ახლა კალოშით არ ჩამოსულა, მაგრამ ხო, გამოთქმა ესეთ, უბრალოდ კალოშით ჩამოვიდა, ხო? და გავიქეცი და ვიყიდე და ავდექი და სპეციალურად მეცვა. აქედან გამო ეს პროტესტი იყო თუ იუმორი შენი? არა, ერთა აზავებულ, შეზავებულ, ეს ყველაფერი ერთად იყო. რა არის ეს? გეტყინა სადღაც მაინც რომ ეს გია ჯაჯანიძე კალოშებით ჩამოსულა. არა, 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 გეტყვიეთ რაღაცას. მე ამ კალოშების თემამ ისე კარგათა იტრიალა, იმან გაიხაროს ვინც თქვა. კი არის გაგიკეთა, მოდი. ხო, ძალიან კარგი. რა კარგი. ყველაფრისგან სამგებლოს ხებულს. ყველაფერი. ყველაფრისგან პოზიტივს იღებს. ერთ პატარა დეტალს გეტყვით, აი აი გულის ტკენა, წენა თუ გადააკეთებ. ძალიან მოკლედ მოგიყვებით.
ჭიათურა შეერთეთ ადგიზე ნაგავს ხრის მოსახლეობა კლდეზე და შორიდან კლდეზე როგორ ასე აყრა არა არა ზემოდან ზემოთ ცხოვრობენ და აი აქ ხრინჩა და ზემოდან ხრამში ხრის ხო და აი ეს ხრამის დაბლა უკვე გზაა და იქ მიდიხარ აი ესე რომ გავხედავდი ამ ნაგავს ისეთი ლამაზი იყო აი თვალებს რომ არა კაცო შორსი იყო ეს აი ესე მოჭო რარია ფერადი პარკები აი ესე მოჭო ფერადი პარკები სარკები ხო რაღაც ზამთარში თეთრი რო იყო ეს კლდე და ეს ანუ რა არის იცი მთელი ცხოვრება მაგ რა იცი რაღაცი და რაღაცა დაინახე ანუ ნაგავშიც კარგი დაინახო პოზიტიური დაინახო აქედან გამომდინარე იცი რა არის ვერგე ზოგიერთი ტკენა და წენა შეიძლება ისე შემოგიტრიალდეს ერთ ძალიან ნიჭიერ ადამიანს დავეხმარე და ერთ-ერთი გადაცემა უნდა წაიყვანოს, წაიყვანო და არ დამირეკა და არ გამაგებინა რომ გადაცემა. და ვიფიქრე რომ ეხლა რო არ დამირეკა, შემხვდება ბოდის მომიხდის რაღაცა და ჩაიარა დერეფაში პრივეტ დამიძახა და წავიდა. არ შევედი, მაშინ პირველ არხზე მუშაობდი, არ შევედი ოთახში, წამოვედი და გზაში, ტვინში დავწერე პროექტი საზოგადოებასთან ურთიერთობის ხელოვნება. თუ ხარ შენ ნიჭიერი, ჭკვიანი, განათლებული, ლამაზი, თუ შენ ამ ხელოვნებას ვერ ფლობ, შენ ვერაფერს ყოველ შემთხვევაში დღეს ანუ მნიშვნელობა არა გლამაზი ხარ მაღალი ტანადი მთავარია შენ ფლობდე აი ამ ხელოვნებას ეს პროექტი მივიტანე თეატრალურ უნივერსიტეტში და მომცეს ორი ჯგუფი და ვასწავლიდი აი ამ ჯგუფს 60 სტუდენტი მყავდა და აი გულწრფელად ამ ადამიანმა რომელმაც გული მატკინა მეწყინა რომელმან მადლობა არ მითხრა მე ამის შემდეგ დისერტაცია დავიცავი წიგნი გამო. მაგრამ ხედავ რა ხელა საქმე გაუკეთებია მის. აქედან გამომდინარე ადამიანებო, აი მე მართლა ძალიან მოკრძალებულად გირჩევთ, რომ გაწყენინებს შეძელით რომ გადა სად მოატრიალო. ანუ სარგებელი ნახო იქიდან მის წენიდან და არა დაიბოღმო და მერე გაბერილმა იარა, ხო? სარგებელს ვერ ხედავდა, ვერ ხედა გაატარე რა. აი სიტყვა ესეთი. უბრალოდ ისე და გაატარე. მაგრამ არის რამე ისეთი ახლა ძალიან რას დაეძებ? რას დაეძებ? არა, არა, რას დაეძებ? რას დაეძებ? იცი რა, გია. ხო, გია, ძალიან მაინდა რამე არის აქეთ. როდესაც ყველაზე მეტად მткиვა მაში ვიძახი რას დაეძებ? არა, მე მაინდა ეს რამე არის ისეთი, რაც ძალიან გულს გატკენს, ისე რომ რა დერც რას დაეძებ ამობ. ვერც პროექტს წერ, ვერც არაფერი, ისეთ ხასიათზე ხარ რომ უილი და ღალატი. აი, ეს ისეთი რაღაცაა, რომ გამომიწვია. ღალატი არის ყველაზე. არა, ყველაზე საშინელება არის, ჩემთვის მაგალითად არის უმადურობა. იცი რა არის ღალატის დროს გააჩნია? ღალატი არის უმადურობა. არა, არა, ღალატი უმადურობა სხვადასხვა რაღაცაა. კი, ცალკე, მაგრამ მაინც მოდის ყველა. ანუ ყველას თავისი აქვს. არა, ღალატი არა, ადამიანებო, დამიჯერეთ რა. ყველაზე არის დაუნახავდა უმართლესად. დაუნახავი კი არა. ადამიანი რომ მოკვდება, იმას აღარაფერი აღარ. ყველაფერ შეიძლება ეშველოს. ბოდიშიც მოიხადო. Без выхода и положения только в морге. Почему по-русски? Ай, юморит. Гамовали мდგომარეობა მხოლოდ морგშია. А раз вам обхоме, იცი, ай юморит უკვე, როცა ხვდები რაღაცა апатиет деда ჩემს რო გამაჩინე. რომ გავჩნდი. ეხა ამაც გამაკას რომ უნდა ჩაგვერთოს 30 წამი. არა, მე სამოდუროფ ხოლმე, რას გამაჩინე? მერე, ძასობრას. მერე 30 წამი მერე. მადლობა დედა რო გამაჩინე, მიხარია ხო? ღიშო დაბრუნდა პირდაპირ ერთეშთან ნინო. წენაზე საუბრობდით და არ დაგაცადეთ ბოლომდე გეთქვა. რას ამბობ, როდესაც ძალიან აწყენი ხარ? არაფერს. არაფერს არ ვამბობ. ან თუ მიიღირს ეს ადამიანი ვარკვევ, რომ იქვე დამთავრდეს ეს ყველაფერი. არი ნახავდით ხანს არ წელა. ძალიან იშვიათად კარგავ ადამიანებს და სულ ცდილობ არ და თიძე ჩამოსათვლელი მყავს დასაკარგი, მაგრამ დღესაც ვიცი რომ დასაკარგი უნდა დაიკარგოს. მაშინ, იმიტომ რომ ხვალდაზე კიდე არ აწყენინო ან არ გაწყენინო. აბარა, იმიტომ რომ უარ ჯობია, ნუ ესეთი არ შედგა. არ შედგა ორი ადამიანი. არ შედგა და ჯობია, არ ხარჯო შენი პატარა ცხოვრება. ხალხი თოლხმარი შორდება, ნანიკო ერთმანეთს, იმიტომ რომ არ შედგა და ყოველდღიური წენა, რომელსაც მე შვილსაც ჩვენებ და კიდე უარესი ხდება, ამას ჯობია ის ორი გაჭირდება. ეს ხოთი შორზე რაღაც ეს ახლა გამახსენდა ბებიაჩები ამბობდა ხოლმე რომ გაბრაზდებიო, ჩაკუჩიო, აიღო და კაკალი უნდა გატეხო ხოლმე. ვიღაცა ამბობს რომ გაბრაზდები ათამდე უნდა დაითვალ დამავის და ან ქილები დაიწო და შეალეწო ან ისე რომ კაკალი უნდა თუ ჯიბეში გვაქვს. არა, იცი არის ხოთი შორის ჩვენ ერთი რამე გამოგჩა, რამდენი ადამიანიც არსებობს იმდენი წყენა, იმდენი ნაირი წყენა, იმიტომ ისეთი რაღაცა ან ინდივიდია
ხო? ისეთი რაღაცა შეიძლება გეწყინოს, აი ვიღაცა არ მოგესალმა გეწყინოს, ვიღაცამ რა რაღაცა ძალიან ბევრი ისეთი რა. მარტივი წენების ხვა არის აქ. არა, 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 დოდო, ზოგი ისე განიცდის იმ იმას, რომ კი განიცდია, განიცდია, იმიტომ ის განიცდინება ეგ არის. ხო, შეიძლება. შე ხო არ გესიამოვნო, რომ ადამიანმა მადლობა არ გითხრა რაღაცა, ამ დროს მას მოუწყვეს საქმე პრინციპში, რა. არა, კი, მაგრამ იცი რა არის, მეწინა, მაგრამ კიდე გეუბნებით. ყველაზე კარგი გამოსავალი. Ну чайдеб гулში ეცადე შემოატრიალო და სარგებელი ნახო. სარგებელი ნახო. და სარგებელი უკვე ის არის, როდესაც გამოამჟღავნებ ამ ადამიანს, რომ რაღაც ბოროტების გაკეთება შეუძლია, რაღაც საქინელების გაკეთება შეუძლია. მას კიდე მაქონე ფრაზა. აღარ დაიყენებ და ისგან აღარ მიიღებთ კივიოს და მართლა აი ყველაფერი თავისით ხდება ხოლმე ჩვენ გვეჩქარება რატომღაც. მაგრამ აი ნამდვილად არ მინდა ხოლმე ცუცარუსურებ, ტერსარუსურებ, შვილზე განსაკუთრებით ტერსარუს პირიქით. სულოცავს ის და ხმა განსაკუთრებით გამოდის და ცოტა ხნის კარგი იგივე და ის ამ დროს განიარაღდება და თავის მეგაზის დაგოზითა ადამიანს აგრესია ამაზედაც არის დამოკიდებული. თუ აი აგრესიული ხარ, ეს წენის დოზა უფრო სხვა, აი უფრო წენს. ხო, უფრო ტემპერამენტი ხარ რა გამახსენდა იცი რა. ხო. რემონტს აკეთებს ერთი ოჯახი корпуსში. ხო. და ესა რა ქვია, უცბად ჩივიან მეზობლები და მომიდნენ რომ მოაწერე და რა მოხდა მეთქი ერთი თვია დრე მე ვთქარი არც მესმო არ მესმო და მართლა არ მესმო რომ გაგიმახვილეს ყურადღება მე შეიძლება არა მე კი გამიგე მაგრამ სახში არა არა სახში რომ არა გაიგეთი ია როგორ შეიძლება კაც ეს რემონტი მთელი ცხოვრება ხო არიქება დაელოდე რა საკვირველი მაგაში გეთახსნა ასე რომ მეგობრებო დაფიქრდით დააყენეთ თქვენი თავი მოწინააღმდეგეს ხარეს და მიხვდებით რომ ყველაფერი ბეროთ უფრო კარგად არის ვიდრე თქვენ გონიათ რეკლამის შემდეგ დავით ოკიტაშვილი ჩაგდება ბათუმიდან ვალერი მელაძის კონცერტი იქნება და სწორედ ამაზე და გაგვესაუბრება დიდი მადლობა მობრძანებისთვის დიდი მადლობა Wow, that's interesting.